თბილისის ისტორიის მუზეუმი ქარვასლა უნგრული წარმოშობის ირანში მცხოვრები მხატვრის გამოფენაზე გეპატიჟებათ. მოგზაური წიგნი ასეთია სახელწოდება გამოფენისა, სადაც გიზელდა ვარგა სინაი დამთვალიერებელს ირანული ფოლკლორის თემატიკაზე შექმნილ ნამუშევრებს წარუდგენს. მხატვრის ძირითადი ინსპირაცია იყო მითოლოგია. გიზელდა ვარგა სინაის პერსონალური გამოფენა თბილისის ისტორიის მუზეუმში დღეს 6 საათზე გაიხსნება. ექსპოზიცია დამთვალიერებელს 28 მაისამდე უმასპინძლებს. ეს ნახატები ჩემი ცხოვრებაა. დამთვალიერებელი თითოეულ ნამუშევარში შეძლებს ჩემი განწყობის დანახვას. ეს გახლავთ თანამედროვე მხატვრობის სინთეზური, ცვალებადი და დინამიური ბუნება, რაც ირანული ფოლკლორის ინტერპრეტაციაში ავსახე. დღეს საღამოს ყველას გელოდებით. იმედი მაქვს ისიამოვნებთ. არაჩვეულებრივი მეუღლე ყავს, რომელიც არის ირანის ყველაზე წარმატებული დოკუმენტალისტი და ჩვენ ვაჩვენებთ მის ფილმსაც გამოფენის გახსნის დღეს, გამოფენის გახსნის დროს 6 საათზე მისი დოკუმენტური ფილმი, რომელიც მან გადაიღო თვითონ გიზელას.